ტარამ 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 ტარამ. გამარჯობათ. მობინდდა და საღამო მშვიდობის. ეს რო მთელი დღე თანდა მაქვს. მაგრამ კაი არ მინდა. ჩამოვედი უბრალოდ კარტოშკას უნდა მოურიცხო. საეცხოს მანქანაც გამორთულა. ეს ავანთოთ, ეს ჩავაქროთ. ხმა რო არ იყოს. საერცხლის მანქანას გამოვყრი უბრალოდ და არ გავფენ, იმიტომ რომ ვერ გავფენ ფიზიკურად. აჰა. აბა გარეთ. ერთი შავი კატა გაიძუყნა ეხლა ზესა, აი ეს გაწეტილი. იმიტომ რომ შემოვედი და ვაჟბატონი მაგიდაზე იჯდა და სჭამდა ნამცხვარს, ანუ რაღაცა პეჩენია ნამცხვარი მიდო აქ. ხო და გაიძუყნა. წეღან რო ვიდეო ანუ ვლოგი რო ჩავწერ, მოიცი ცოტა გავინათო. ამას გამოვყრი და თან ვიჭუქ-ჭუქობ და ისა. მერე გავიდეთ გარეთ. აბა გარეთ. კატები გარეთ. ანუ რომ მივალაგ მოვალაგე და რაღაცა დავიწყე. მეთქი ნაძვის ხეს ავაწყობ თქო და მერე ვიფიქრე რომ მოდი ნაძვის ხეს სანამ ააწყობ, მეთქი მანამ აშკარად დაიღალე და მოდი წამოვწექი და როგორც კი წამოვწექი, აი როგორც კი გავსწორდი და თან ჩავრთე ფილმი. მოგითხრა, არ მიყურებია, ის აღარ გამიგრძელებია. ვაიმე, შენ ხარ ქალი. რატო ჩამოდიხარ შუშველი ეგ? მე მოვრჩი თურმე ყველაფერს. ოშაბათს არ მქონდა ქართული და პარასკევის გაკვეთილები შაბათს ვისწავლე ეგრე ყველაფერი. შიშველი რატო ჩამოხვევი ხო? ეს რა თბილია, აბა უყურე თემურად აქ. თემურაზია? ხო. აჰა. აი, ამოურიე, იმას ვიზამ ეხლა. ამოვალ და თმა გამიკეთე მაშინ. ხო, იცი რა მინდა შენი ვიდეო რომ მე დავიწყო შენი პაროდიით. კაი, მიდი. ჯერ იმას რო რაღაცა და მერე ეხლა გამარჯობათ. მიდი, ხო, კარგი, ხო, მიდი. ადი შეგწივდება. გიჟი. ჩემი ძმის შვილი არის აქ. ხო და როგორც კი წამოვწექი იხავლეს და ბარბარე შუაშუა მოვიდა თავის სადაქალოთი. ეხა თუ ისე ისე გახკივიან, უნდა მოგასმენინოთ რო რასა მღერიან ამხელა გასათხოვარი ქალები ოთახში. ხო და კატოც მყავს აქ. გაკვეთილები ისწავლეს ნინომ და კატომ ერთად. და ეხა ნახე როგორ ვარ გაწეწილი, ეხა კატომ უნდა გამიკეთოს თმა. პარალელურად მოურიოთ ხოლმე კარტოშკას. აჰა, ეს მოვრჩი. აჰა, ესეც ესე. თეთრეულია და თეთრეულის ადგილი არ მაქვს ეხა და იყოს სხვა ადგილაზე გავფენ. აა, ისინი ჩავდეთ ისე, წავიდეთ. ეს კარგი ბიჭი, ეს კარგი ბიჭი. სად არის გაძუყნული ბიჭი? ბაცაცო. ბაცაცო კარგი ბიჭი. აი მე ჩემი ბანცალა დედას ბანცალა. ეს გავთიშო. და გაძუყნულს განახებთ ეხა სად ზის. მატყვილა მიიჩქა. ვის მოხვდა ხო ვერ შემეტყვით? ვის მოხვდა ქურდობისთვის, უზნეობისთვის და უსაქციელობისთვის? შენ? შენ თავხედი ხარ შენ. არ გამიზრდილ ხარ სწორად შენ. დავსაჯე. არა შენ შიგნით, წედი. მიდი. ეს როგორია შენი საკლასო? როგორ გამოიყურე? პირველ ეხა ის. რას აკეთებ სკოლაში ჩვეულებრივ დღეს? დაწერე. Oh baby, baby, I was არა. That something wasn't right here. Oh baby, baby, I shouldn't have let you go. And now you're out of sight. Yeah. Show me how you want it to me. Whenever, Tell me, baby, 'cause I need to know. არა, აი. აბა რაო, გასათხოვარი ქალები ხართ რა. უკაცრავად. რას ვერ დავდებ? არა, გეხოცებთ ხო? მოვრიგ. აუ, გამოგვიგზავნეთ ხო არა? არა, მარიამმა დადე, ხო დავდო მარიამ, ხო? აი იქ დავდო. თუ გინდათ რო არ დავდო, ჩავრიცხეთ 100 ლარი. YouTube-ზე დებ? ადი. სად არის სავარცხელი? მოდიხარ? მესამე. ზეცადე? სავარცხელი სად არის? ეხლა გამარჯობათ. მოიცადე, გავთიშო ისა. უფრო სწორად, შუქი. რაში გეხმარება? კატო, სად არის ხოლმე შენ რო სწერ, მიდი. რა? ინგლისურშია. აა, მოდი გაგაკითხა. ეხლა ვერ გაიგე? აქამდე როგორ იგე? მესამე კითხვა. მადაბლა, ქალო. What school subject do you have this year? რა რა. ანუ, what school subject? რა სკოლის საგნები გაქვს ამ წელს, ანუ სკოლაში რა საგნები გაქვს ამ წელსო? დაწერეთ, ჩამოთვალე. აბა. არა მაქვს ამათი ნერვები რა. English, Georgian. English და Georgian და გეყოფა თვითონ მარტო მაგას ასწავლობ. Maths, sport. ნაძვის ხე მორჩა ვითომ რაღაცა აკლია აშკარად. გადახლილია. არ არის გადახლილი, იატაკია მობრეცილი. ვერ არიან, ვერა. რა უქენი? გაითიშა და ჩა. რატო გაითიშა? რა ვიცი, მე მგონი გათიშული იყო. რატო გათიშე? მე მგონი ხო აქნევენ ეხლა ესე. ნელა, ქალო, კისერი მომწყდა. აი, ისა. აქ ოღონდ სამი ვერ დავტირე. რა არის? დროშა. ყრისი. რაღაცა არის. ყირგიზეთის დროშა. გაუძელი, გაუძელი. მათიაშვილი არა ხარ, დაიცა ცოტა. დედაჩემი ანუ ბაბუაშენი იყო მაღლა ასული და წამოვიდესო? ბაბუა ჩემი. ბაბო. აი, ბაბოშენი, ვეღარ, აი ვერავინ ვერ აძლებს ჩემ გარეშე. აი მე მეც კარებს გავყურებდი როდის მოხვიდოდი. დარწმუნებული არა ვარ, მაგრამ ეხლა ზოგჯერ კადრის წინ უნდა საჭირო რომ რაღაცები აუცილებლად კადრის წინ ღვთიური სახით უნდა იდგე და ისეთი რაღაცეები ილაპარაკო, რომ რა იყოს. და ეხლა მე დამეწოს ხო ჯანი, მაინც. ხო, შიგადაშიგ. სოფია მომცა იმ დღეს და ეხლა ვარჩიე რომ ჩემნაირი არის. მოიტარე ზენა ჯანიც მე დამეწოს. კარგი. და რატომ ირეკავ ხოლმე როცა სახლში ვარ? ამოდი ეგრევე სახლში ხო ვარ არა? ჯერ ჩემ მეუნება იქნება და არა სცალია. არა მცალია არა მე უნდა მდიო? მე რო ვანახე რო აგე 2 საათის წინ მეთქი დადებული აქვს თქო ის ვიდეო თქო. შვებულებაში გავედიო. დღეს შვებულებაში ვიყავ. ხო, შვებულება მაქვს. მე რად გინდოდი ამოხველი და ის ხედით იმეცადინეთ ჯერ ყავა დალიეს, მერე ჯერ იჭორავეს, მერე იმეცადინეს და მე რაც უნდოდი ეხლა ამას. რაც არის ეს არის. რატო ისე ატრიალებ ქალი? ისე ვატრიალებ, გო. მშვენიერია რა გინდა? რას ერთია? იყოს. იყოს. ჩემი ჯობია. როგორ იქნევს ტელეფონს? არა რა, ნუ იქნევ ქალო, ხალხს საუბრო დაერქვა. ეს აგერ შუშა ჩანს და ეგ არა უნდა ამოატრიალე. აგერ შუშაში ვხედავ როგორ ვარ და. ქალო, იქ უკუღმართულად არის მერე. მე ხო ფანტაზიური და ჭკვიანი. გაცედი, გაცედი. ისა. აბუეტი. ესენი მოკლები მაქვს, რა ვქნა. მოკლები. შენ როგორ იჭერ ხოლმე თმებს? აი ესე წამოვიწევ ხოლმე აქ. აი ესე წამოვწევ. რეზინას წინ აქ რო იკრავ და მერე არა, მანდ არა, აი სადღაც აი ამ ადგილამდე ამ აქ რეზინას ვიკეთებ და მერე და ეგ აი ესე მეჩეხება ხოლმე. წაველი ეხლა უცბად მიურმოურევ და მოვალ. წესით. მეც მოვდივარ. შეგცივდება აღარ ჩამოხვიდე. ცივა! აი მე ბაცაცოს ბარბარეს ფეხსაცმელები წაუღია. ერთი რამ აცაცო ბაცაცო? ბაცაცოა გოგო, ბაცაცო, პატარა ბაცაცო. ხო, ვიდეოში ვნახე რო ეძახი. ბაცაცო! ბაცაცოს ვეძახი, კი. ბაცაცო. ბაცაცო, მოდი აბა სადა ხარ? ბანცალა. ბანცალა. სადღაცას არის რა. არ ჩანს იქა ზის თუ არა? აა, აგე თვალებით ანათებს იქ არის. დაგინახე?. მოდიო ჯერ თმებს გაგიკეთებო წეღან რომ მოვიდა და არა მეთქი გაკვეთილები გაქვს სასწავლი, ჯერ გაკვეთილები მეთქი და სულ ფათაფუთით ისწავლა რომ რაღაცა გაეკეთებინა და აჰა აგე წამებში მორჩა. დიდადაც არ ის აღარ მინდა მეც თმის გლეჯვა. წინაზე გამამელოდა. აჰა. ეხა ვნახავ რომ უცბად ვაჭამო და გავისტუმრო მე. რა იყო ბანცალა? მოდი სანამ კარგად აიბროწება, იმას ვიზავ. გავუკეტოთ ქათმებს კარი. წეღან არ ვიცი რა მომენტში დამეჭირა ხელი და დავაპაუზე. აბა. მიდი. აი ეგრე. მოშორდით. ეხა შუქი ჩავაქრო. დაიცადე. არა ჩანან. არ ჩანან. ბაცაცო, რატო შემოხვედი აქ? გადი გარეთ. ოპას. ერთი ამორევაღა არის. ეხა ნინოს ვაფრენ და გავუშვებ მაღაზიაში, რომ პური მოიტანოს. დავიღალე დღეს. გავუშვი პურზე ქალები. ნინო უნდა გამეგზავნო და კატო მეც გავყვებიო და გავარდა. 25 წუთიანზე უნდა გავაცილო. ნახევარი საათი გვაქვს, მთელი 35 წუთი გვაქვს დრო. ისე რომ კარტოშკაც მზად იქნება და ასე შემდეგ. კუხნის კარი დავკეტე. დედა დაანგრიეს. ვაიმე დედა მოეჭიდენით. როგორ მიყვარს ხოლმე გემრიელად დაცემინება. ანუ აი ნაძვის მე მგონი რომ რაღაცა ბუნტად აჩვენებს, ერთი გავწმინდო. ჰაუ, აი აღარ. კამერა იყო გასაწმენდი. ანუ ზოგადად წვიმებს ხო არ ვამატებ ხოლმე მე რა. რა დღეშია ხალხო, 200 ქალი მყავ ოჯახში და რა დღეშია ქავრო. ანუ წვიმები არ მაქვს ხოლმე წვიმები, არ მახსოვს კიდე რას ვამატებ ხოლმე. მაგრამ წელს ერთადერთი ის ვქენი, რომ აი ესე სამ-სამი დავკიდე და მე მგონი არაა ცუდი. ეს უნდა დავამაგრო. სად აქ? აი. ძალიან ლამაზია მთლიანობაში. ეს ლურჯებიც უხდება, აი, გამარჯობათ. ძალიანაც უხდება და ძალიანაც ლამაზია. წვერში არაფერი არ გამიკეთებია. არ ვიცი რატო ვერაფერსაც ვერ ვახდენ ხოლმე წვერში ნაძვის ხეს. ეს სამ-სამი ცალი მომეწონა. საყვარელად აქვს. და მერე თითო-თითო ჩავამატე, სადაც ჩავთვალე, რომ ანუ არ იყო რა ისე რა და ეკლდა თქო, მერე ჩავამატე თითო-თითო. აი ასე. საკმაოდ დიდი ნაძვის ხეა, არ მახსოვს, ეს არის 2 მეტრა და 10 სანტიმეტრი მე მგონი და ეს რო ვიყიდე, ეწერა 280 ლარი და ფასდაკლებით 160, 60 თუ 170-ად ვიყიდე მე. ესე მალე მოვიდნენ? სად მოაქვს? პური სად მოაქვს? უყურე, ერთი რა დღეში არის. ნინო, პური სადა გაქვს? პური აქ რა გინდა? დატოვეთ იქ. აუ. წადი. კარი. ჩაიყოლე, ჩადი. დორ. Hot door. რა მოიტანეთ? როგორ აქაქანებს? რა არის, გამოგაყარათ ლელა? ნირბა და ეს მე. გადმო. გათბი ხა ჩქარა. всё, ეხა ამოვიტან იმას და ტყემილს ხო ჭამ კარტოფილს. ხო. მოდი ეხა ამოვიტან. ჩაიცვი გაიხადე, ჩაიცვი გაიხადე. ის რო ზოროს ავიდარბო და იმ ხალათით. და ესე ვიჭკან საჩუქრად გიხედე. გული მოღუნდა, მე რა დააშავე? რა უნდა დააშავო? რა გაგვარდათ? იცი რომ მაგარი არის? რა არის? პროსტა აი, პიანინო აწყობილია? აუ, პიანინო კი აწყობილია. ცალკეა. რა ლამაზია. აა მოიცა, წამით. რატოა ჩამქრალი კანდელი? ნინო, აბა გამადაუკავი. აუ, პირქვავდა. აი მე დაიწყო ეხლა იმან წეწვა გლეჯვა და დაკვრები. შენ როდის ამთავრებ კატო? წელს. მართლა? წელს ბოლო წელი გაქვს გოგო? მე წინა დაიცა, დააცადე და უკრა. აი ეხა რა დაუკარი, აბა მიდი ის დაუკარი. რა? რაც დაუკარი ეხა იქა. სადა? კონცერტზე. რატო არის ერთ-ერთ? ნინო სკამია რა? პიანინოს რა თუნდა სკამი, თუ მაგარი ხარ, ისე უნდა დაუკრა. კონცერტი მხოლოდ მუსიკაზე, ნუ მაგის მერე გამოვედი, მაგრამ ყველაფერი ამერიკა. თითქმის. წავედი ეხლა მე. ამოვიტანო კარტოფილი, ვაჭამო ბავშვს და გავაგდო სახლიდან ძმიშვილი. მე გუკრავ ესე. ნერვები მომეშალა. ცხელა. ეგ მამიდისგან არა აქვს, დედისგან აქვს, დედისგან ნერვები რო ეშლება ხოლმე დედის. რა მესი აქ ავიდო ჩემს. ეს ფანქარი წავისვი და სკოლაში ესე. რამდენად მისაღებია, რომ დედის ჯავრი შვილზე ამოიყარო, მაგრამ მაინც მეცოდება ჩემი არის. ჯიში თუ ჯილაკი? ჯიში, არა, ჯილაგი. ჯილაგი დედის მხარეაო, არა თქვი იმ ვიდეოში. ანუ ჩემი ჯილაგისა ხარ, არა, მამის. ჯიშისა ხარ. მოკლედ ერთმანეთის ჯიშისები ვართ და გვეცოდება ერთმანეთი იყოს. ისევ დედაშენს ვაბუებ მერე. წავედი.